ზუგდიდის სკრივის კლუბში 2008 წელს აგვისტოს ომში დაღუპულთა ხსოვნისადმი მიძღვნილი ტურნირი გაიმართა, სადაც მონაწილეობას დასავლეთ საქართველოს მოკრივეთა გუნდები ღებულობდნენ. ასპარეზობა სამ ასაკობრივ ჯგუფში შედგა და რინგზე ნორჩ მოკრივეთა ორთა ბრძოლები გაიმართა. ტურნირის ჩემპიონები შესაბამისი სიგელებით დაჯილდოვდნენ, ღონისძიებას მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონებიც ესწრებოდნენ, რომლებიც მოკრივეებს მსაჯობას უწევდნენ. 2-5 მარტამდე კი ფოთიკრივში საქართველოს ჩემპიონატს უმასპინძლებს. ამოსდახუთი მონაწილე მოკრივე ხებულოს მონაწილობას. ამჟამად გამოვლინდა 6 ჩემპიონი ამ ტურნირის. სულ არის 24 წყვილი. მე დიდი იმედი მაქვს სამეგრელოში, რომ ზუგდიდში, ფოთში, სენაკში, რეგიონებში დიდი მოკრივები გაიზრდება. ესენი არიან მომავალი მსოფლიო ევროპის ჩემპიონი, ეს პატარა თაობა და მე დიდი იმედები მაქვს და ძალიან აღფრთოვანებული ვარ, რომ ვესწრები დღევანდელ ტურნირს.